მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, მადლობა რომ გვისმენთ და მადლობა რომ არჩევენ ჩვენს ტალღაზე რადიო არდაიდარდოზე შეაჩერეთ. 5 საათი შესრულდა სრულიად საქართველოში და ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად საინტერესო სტუმრებით, ბევრი ახალი სიმღერის პრემიერით, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად და ერთგვად გვისმინეთ და გაეცანით აი სიახლეებს, რომელსაც ჩვენი დღევანდელი თქვენთვის საყვარელი სტუმრები წარმოგვიდგენენ. ახლა მსურს წარმოგიდგინოთ რიგით პირველი სტუმარი დღევანდელი ჩვენი გადაცემის ავტორ შემსრულებელი კოტე ქარუმიძე, რომელიც გვესტუმრა. მოგესალმებით, საღამოშვიდობის უკვე. საღამოშვიდობის, დიახ. იყოს მაყურებელიც, იმიტომ რომ ჩვენ გვიყურებენ გარდა იმისა, რომ შეუძლიათ გვისმინონ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ, შეგიძლიათ შემოგზანდეთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არდაიდარდო და გარდა იმისა, რომ რადიოს შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ უყუროთ თითოეულ სტუმარს ლაივში და ლაივში მოისმინოთ ის ახალი სიმღერები, რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში მაინტერესებს როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ? ძალიან კარგად. თავად როგორ ხართ? მეც კარგად ვარ. ყოველთვის მიხარია თქვენი სტუმრობა. მეც ასევე მიხარია ყოველთვის თქვენთან. და ყოველთვის მადლიერი ვარ თქვენი სიმღერის კიდევ ერთხელ. დიახ, სხვა შეიძლება ეს სიმღერა ცოცხლად შესრულდა თქვენი შესრულებით წინა სტუმრობისას, ხომ ასეა? სიახლეებია თქვენსკენ, მე როგორც მივხვდი, ისე არ მოხვიდოდით ახლა ჩვენთან და რა სიახლეებზე საუბარი? Ну ха корона, момца იმის საშუალება. დიახ. რომ შედარიყავი სტუდიაში გარეთ არ გამოსულიყავი და მემუშავა და დაახლოებით 1-6-7 ახალი სიმღერა გავაკეთე ამ პერიოდში. მე როგორც ვიცი თქვენ გაქვთ სახში, ხო? კი, ჩემი სტუდია მაგდა და სადაც მუშაობთ. კი. ანუ მუშაობაში რას გულისხმობთ, არანჟირებას თქვენ გეკუთვნით იმ სიმღერის, რომელიც დღეს დაპრემიერდება? ადრესს მოგიყევი, არანჟირებას ვაკეთებ, მაგრამ იმის გამო რომ კომპიუტერულ ტექნიკას ძალიან კარგად ვერ ვფლობ და მე იქ გაწმენდები და რაღაცე, ну, მე ვიხმარ ხოლმე ჩემს მეგობარს მოსკოვში, უგზავნი და იქიდან მე დამთავრებულს მიგზავნის ოლეგი კოლმიკოვი, ნახსენები მაგ ადრესს ჩვენთან. დიახ. ხოდა აი ეს ორი ახალი სიმღერა გავაკეთე უკვე თლიანად დამთავრებულია, დღეს ეს გავაპრემიერებთ. შემდეგ უკვე რომ გესტუმრებით მეორე სიმღერა. ორივე პრინციპულად რომ თქვა თბილისზეა, ერთი ძველ თბილისზე, ერთ კიდე თბილისის რომ ზოგიერთ უბნებს უძღვნის სიმღერას. აი ეს არის ახალი პრინციპი. ესე იგი თქვენ საუბრის საწყის სანამ სიმღერებზე ვისაუბრებდით, კორონაზე ჩამოვარდა საუბარი და მე მაინტერესებს ეს პერიოდი როგორ იყო თქვენთვის, ნუ თავისთავად მარტივი და ადვილი არ იქნებოდა, თუმცა როგორ გაიარეთ აი ეს თვეები, ყველაზე რთული თვეები, რომელიც არამარტო საქართველოში იყო, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მე ძალიან არ გამჭირვებია, იმიტომ რომ ესე იგი მარტის სადღაც შუა რიცხვებში, როდესაც უკვე ძალიან შეგვაშინეს კორონათი, მოვიდე ჩემს ოჯახს ხელი და აგარაკზე ტაბახმელეში ავედი, კეზო მაქვს, გამოკეტილი ვიყავით. იქ ფაქტიურად ვერ იგრძნობდით, ხო? აი ამ ყველა. რა თქმა უნდა, ეხლა რაც უფრო ქალაქში იგრძნობოდა ასე თქვა. თბილისში ყოფნა და კორპუსის სახლში გამოკეტვა გაცილებით რთულია და ნუ სხვა ჰაერზე იყავით დაისვენეთ. ხო, ეზოში დავდიოდით, ნუ ბასენში ვანაო, აუში უკაცრავად ქართულად. რა უშოთ. ხო, და ასე შემდეგ. ასე შემდეგ. მოკლედ საკონტროლო. ძალიან არ გამჭირვებია. გადალახე. ხო. ამდენი ალბათ არაზუსტ მემუშავია სტუდიაში საათობით ყოველ დღე. Ну, მაგონი თან საფუძვლიანთან რაღაც ისეთი ხალისიანი სიმღერები გავაკეთეს უყველა. აი ძალიან ისეთი ტრაგიკული, ვაიმე ძალიან შეყვარებულების და ძალიან ესეთები გამოვტოვე ამჯერად და რაღაც უფრო ესეთი მხიარული სიმღერები გავაკეთე. აი ნახო, ხო მხიარულ ნოტაზე ვართ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ზოგადად საზოგადოება ნამდვილად იმსახურებს ამ პოზიტიურ სიმღერებს, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ისეთი სტრესული თვეები გადაულახეთ, ასე ვთქვათ, ამ კოვიდის გამო. ის ტრამაინტერს მე საკმაოდ ბევრი სიმღერა გაქვს თქვენი საავტორო და ის ორი სიმღერა, რომელიც უკვე მზად არის, ერთ-ერთი დღეს დაპრემიერდება, ანუ ამ პერიოდში შეიქმნა? კი, ესეც ამ დროინდელი სიმღერა არის.
პირველ რიგში მოდი სახელებს ვიტყვი სიმღერების. ერთს ქვია ვაკე დიდუბე. მე იქ ნახალოკელება მისაყვედურეს ჩვენზე რატო არაო, მაგრამ მე შემდგომში იმასაც გავუკეთებ რაღაცას. ეს ვაკე დიდუბე. ეს ვაკე დიდუბე. აი, უბრალოდ მელოდიას მოერგო მასე და მე ნუ ისა მისამღერის კუპლეტის მასე აეგო და ასე შემდეგ და პირველად ეგავაკეთე, მაგრამ იმის გამო რომ არ ვთვლი მთლიანად კარგად გაწმენდილად ამ სიმღერას, დღეს დავიწყებთ, მოდი მოусმინოთ სიმღერას მეორე სიმღერას რუსთაველზე. აა, რუსთაველზე. შოთაზე არა, ბატონ შოთაველზე არა, რუსთაველის პროსპექტზე და საერთოდ ძველ თბილისზე. მე მელიქიშვილზეც რომ იყოს. აი ხო არის მელიქიშვილის ამ. უბრალოდ კიდევ ერთი სიახლე რატომ არის? მელიქიშვილი თაკოზე? არა, არა, მელიქიშვილის გამძლე. აა, გამძლე. არა, თაკოზე არა, თუმცა კი არსებობს ერთი სიმღერა მელიქიშვილის გამძლეზე, მაგრამ სიახლე და ახალი სიმღერა თუ კი დაიბადება, ვფიქრობ არ იქნება. ურიგო თან თქვენ აღნიშნეთ რო თქვენი მეგობრების თხოვნა გაითვალისწინეთ და რადგან ახალოკასი დაბირებთ სიმღერას, მოდით ბარემ ჩემი შეკვეთით ერთი მელიქიშვილის გამზირსაც ვაჩუქოთ. კი ბატონო. ორიგინალური იქნება, თუ კი მთელი თბილისის უბნებს და ქუჩებს შევეხები. სხვათა შორის ისა აი ამ სიმღერაში რომელსაც დღეს გააპრემიერებთ, ბავშვობიდან ყუში სულმეს მოდა რომ თურმე ადრე რუსთაველზე ტრამვაი დადიოდა, რომ მაგალითად ყოფილი ლენინის მოედანს მანამდის კიდე სხვა სახელი ქვიოდა. აჰა, მე არ ვიცი. ხო, აი მაგ მოგიყვები მაგ იმაში რა ქვია, მაგრამ ეს ლენინის მოედანთან დაკავშირებით შევცვალე და გავაკეთე ვორონცოვის მოედანი ვახსენე. ნუ ძველი თბილისის რაღაცებს ვახსენებ და ესეთი მხიარული სიმღერა გამოიდა, თუ მოეწონებათ, მე მაგ სტილს შეუდგები ალბათ. ძალიან კარგი, საინტერესო იქნება და რაღაცა პირველი იქნებით აი ამ ხრივ რომ რაღაცა ყველა უბანს დაეთმობა რაღაც კონკრეტული სიმღერა და შესაბამისად ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვის. მე როგორც ვიცი, ხვალ საქართველოდან მიემგზავრებით რამდენი ხნით. ალბათ ერთი თვით აუცილებელი საქმეები მაქვს და უნდა წავიდე. მე და ჩემი მეუღლე მიემგზავრებით ავტომობილით, იმის გამო რომ ფრენები არ არის. და შემდეგ დაუბრუნდებით საქართველოში და თავდავით თქვენ საქმიანობას. აი რა მომენტშია ჩვენთან შემოსვლა გახდება უპრობლემო უკან საქართველოს შემოსვლა, რომ შემოვიდე და ორი კვირა იმაში ვიდე. გირჩევნია ისე ვიგდავ ჩვენ. არ წამოხვიდე. ისე სხვა შორის მეც არ წამოვიდოდი, სადაც არ უნდა ვიყო. ორი კვირა იქ ზომას ნამდვილად. ხო, რა გჭირდება ცოტათი განტვირთვა და იმიტომ ხომ ას ხო? ხო. დასვა კარგია, მაგრამ каранტინში ყოფის სურვილი არ მაქვს ნამდვილად. ვინც იყო იმათგან ზორგეთისგან გამიგია რომ მიუხედავად იმისა კარგი პირობებია, მაინც რთულია როცა მოწყობილი ხარ. აი ჭამა, აი ისმა თურმე, აი ხაერი, სხვა ზოგს, ზოგს მდინარე ზოგს აუზი. ნუ კარგმა ჭამა წონაში მომატება. ის აი კორონა ძალიან მომამატებინა. ანუ რაღაც პლუსები ქონია ხო ამ დაავადებას? და კორონას მე მგონი ის ჭამასმა ის პლუსი ქონდა, კოტე რომ მე როგორც აღმოვაჩინე სულ რაღაც სამი კვირა რაც აღდგა ჩემი გადაცემა რადიოდუეტი თაკოსთან ერთად და იმდენი ახალი სიმღერა პრემიერდება ჩემი გადაცემის განმავლობაში რომ მე მივხვდი რომ ერთის მხრივ ხელოვანი ხალხისთვის მართლაც რაღაცა დადებითი თვისებები ქონდა ამ ვირუსს, იმიტომ რომ ბევრი ახალი პროექტი, ახალი სიმღერა შეიქმნა, რომელიც შემდეგ განახორციელეს და უკვე ესტუმნენ ჩვენ ალღას და ჩვენს ჰოლდინგს. მადლობა თქვენ ჩვენთან მობრძანებისთვის. ორიოდე სიტყვით საომალო გეგმებზე, რაც შეეხება თქვენს ავტორო სიმღერებს და შემდეგ უკვე დავაპრემიეროთ სიმღერა. ესე იგი, როგორც გითხარი, საკმაოდ ბევრი სიმღერები მომიგროვდა, ის რომლებიც მარტო YouTube-ში დევს, ისინი რომ მივამატო, ერთი სიტყვით, კაი, ერთი დისკი გამომივა სავსე. აჰა, 10-12 სიმღერიანი და ალბათ ამას ყველაფერს გავაერთიანებ ახლო მომავალში. აჰა. ნუ ახლა დისკებს აღარავინ ყიდულობს და აღარავინ წერს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ინტერნეტში იქნება თუ ჟოსკიძისზე თუ რაღაცა, ნუ რაღაცას რა სტორია არ დაიდარდოში გაჟღერდება და მსმენელს მიეცემა საშუალებას რომ მოითხოვოს, მოისმინოს და ისე ამოვნოს. ესე იგი სიმღერა თბილისური მოგონებები, ხომ ასეა? თბილისური მოგონებები.